ლინჩის წესით გასამართლება პაკისტანში პოლიციის შენობასთან შეკრებილმა ადამიანებმა ყურანის განადგურებაში ეჭვმიტანილი მამაკაცი ცოცხლად დაწვეს. ეჭვმიტანილი სიკვდილამდე პოლიციის განყოფილებაში დაკითხვაზე იმყოფებოდა, რა დროსაც შენობაში 100 მეტი ადამიანი შეიჭრა და ეჭვმიტანილი ძალის გამოყენებით შენობიდან გაიყვანა. პოლიციის ინფორმაციით ყურანის დაწვაში ეჭვმიტანილი მამაკაცი სავარაუდოდ შეურაცხადი იყო. ფუკუშიმას კატასტროფის მიზეზი გაუფრთხილებლობა იყო. თანამშრომლებმა რეაქტორზე შეცდომები დაუშვეს. იაპონიის პარლამენტის დამოუკიდებელმა საგამოძიებო კომისიამ ტრაგედიიდან 15 თვის შემდეგ ანგარიში დადო. დასკვნის მიხედვით ატომური სადგური ძლიერი მიწისძვრისა და ცუნამისგან დასაცავად მზად არ აღმოჩნდა. თანამშრომლებმა კი პრევენციული ზომების მიღება და შესაბამისი რეაგირება ვერ მოახერხეს. იაპონიაში მიწისძვრასა და ცუნამს 15000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. კომისიის დასკვნას დეპუტატებს გადავცემთ და შემდეგ დებატები გაიმართება. ეს მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენმა ხალხმა გაიგოს, თუ რეალურად რა მოხდა. მე მოგიწოდებ დეტალურად განიხილოთ ანგარიში. და კიდევ ერთი დასკვნა 2009 წელს ეარ-ფრანსის თვითმფრინავის კატასტროფასთან დაკავშირებით გამოძიების საბოლოო დასკვნა რამდენიმე საათში გამოქვეყნდება. წინასწარი ინფორმაციით კატასტროფის მიზეზი ეკიპაჟის დაშვებული შეცდომა. ეარბას 330 რიო დე ჟანეიროდან პარიზის მიმართულებით მიფრინავდა და ატლანტის ოკეანეში ჩავარდა. ტრაგედიას 228 მგზავრი შეეწირა. ადამიანურ ფაქტორთან ერთად კატასტროფის მიზეზად უამინდობაც სახელდებოდა. Cockpit displays showed inconsistent speed readings. სირიაში სამთავრობო ძალები ქალაქების დაბომბვას განაგრძობენ. ინტერნეტით ალეპოსა და აზაში მიმდინარე ბრძოლის სამსახველი ვიდეო კადრები ვრცელდება. მეამბოხეების საბრძოლო ვერტმფრენების ჩამოგდებას საზენიტო ქვემეხებით ცდილობენ. 15-თვიან სამოქალაქო ომს სირიაში უკვე 15000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. დამოუკიდებლობის დღე ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტმა ობამამ თეთრ სახლში ყოველწლიურ წვეულებაზე ჯარისკაცები და მათი ოჯახის წევრები მიიღო. ბარაკ ობამამ სამხედროებს დღესასწაული მიულოცა და მადლობა გადაუხადა. შეხვედრას პრეზიდენტთან ერთად პირველი ნედიც დაესწრო. სტუმრებისთვის თეთრი სახლის შეზოში ბარბეკიუ და ტრადიციული კონცერტი გაიმართა. ყოველი მამაკაცი და ქალბატონი, რომელიც ამ საღამოს ჩვენ წინაშე დგას, გმირი თაობის მაგალითს წარმოადგენს. 911-ის თაობამ ისტორიაში უდიდესი თაობების გვერდით დაიკავა ადგილი. ეს არის თქვენი თავდადებული სამსახურისთვის ბრძოლა ერაყში, ბრძოლა ავღანეთში და ბრძოლა ალ-ქაიდას წინააღმდეგ. ჩვენ ბილადენზე გამარჯვებას მივაღციეთ. მინდა ყველა ფორმიანმა მამაკაცმა და ქალბატონმა იცოდეთ. ამერიკას ყოველთვის ემახსოვრებით. გიოცავთ დამოუკიდებლობას და ღმერთმა დაგლოცოთ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრები. ღმერთმა დალოცოს ამერიკის შეერთებული შტატები.